მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძეობა და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხის აგრარულ ბაზარში სასაკლაო გარემოს ფეკალური მასებითა და კანალიზაციის ნარჩენებით აბინძურებს. ამის გამო მას 500 ლარით დააჯარიმებენ. დღეს ჩვენ რეგიონში გარემოს დაბინძურების ფაქტებზე და ამის გამო ჯანმრთელობის კუთხით შექმნილ საფრთხეებზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს იურისტი თამარ ლომიძე და ახალციხის საზოგადოებრივი ცენტრის ექიმი ეპიდემიოლოგი ქეთევან ჯინჭოლაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. თამარ, თქვენით მინდა დავიწყოთ თქვენ მას შემდეგ, რაც სამხრეთის კარიბჭიდან შემოვიდა ინფორმაცია გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტში, რომ ამ სასაკლაოდან დაკოლული საქონლის სისხლი ჩაედინებოდა მდინარეში. თქვენი თანამშრომლები გავიდნენ შემთხვევის ადგილზე. ეს უკვე იყო სამწუხარო დღის მეორე ნახევარი, იმიტომ რომ ჩვენი მხრიდან მოხდა ინფორმაციის მოგვიანებით მოწოდება თქვენთვის და ეს აღარ ვერ დაფიქსირდა, თუმცა თქვენმა თანამშრომლებმა იქ დააფიქსირეს გარემოს დაბინძურების ფაქტი. უბრალოდ მოგვიყვებით, რა დახვდათ თქვენს თანამშრომლებს და რატომ შედგა ოქმი 500 ლარიან ჯარიმაზე? მოგახსენებთ, როგორც განმარტეთ თქვენი შეტყობინების საფუძველზე, ჩვენ თანამშრომლები ყისიერად გავიდნენ შეპესეს ტერიტორიის ადგილზე, ანუ სასაკლაოს ადგილზე. მოხდა დათვალიერება და დათვალიერების შედეგად გამოვლინდა ნარჩენების მართვის კოდექსის 33 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებული დარღვევის ჩადენის ფაქტი, რომელიც ფიზიკური პირის დაჯარიმებას ითვალისწინებს 150 ლარის ოდენობით, ხოლო იურიდიული პირის დაჯარიმებას 500 ლარის ოდენობით. მოგიხსენებათ, ამ შემთხვევაში იურიდიულ პირთან გვაქვს საქმე, შესაბამისად ადმინისტრაციულ სამართა დარღვევის ოქმი შედგება სწორედ აღნიშნული ჯარიმის ფარგლებში. საკმაოდ მძიმეა წასაკითხადაც მოსასმენადაც და აღარაფერს ვამბობ სანახავად, როდესაც ეს ყველაფერი ხდება კვების პროდუქტებთან ახლოს. ქალთან კეთებენ იქ რამდენიმე მეტრში უკვე არის დახლებზე დაწყობილი სხვადასხვა პროდუქტი, ეს არის რძის ნაწარმი, არის ხილი და ასე შემდეგ, და იმ ყველაფერთან ახლოს ხდება გარემოს ამ ასე დაბინძურება. რა საფრთხეს იწვევს ეს ადამიანის ჯანმრთელობისთვის? საერთოდ ყველანაირი დაბინძურება ძალიან დიდი საფრთხის შემცველია ადამიანის ჯანმრთელობისათვის, განსაკუთრებით როდესაც ეს ხდება ესე მასობრივად, ასეც ხელდღეებში გაცილებით უფრო ადვილად ხდება. თუ ეს დაავადებული ცხოველებია, მათგან გარკვეული დაავადების გადატანა მწერების, მღრღნელების და ასე შემდეგ საშუალებით, გარდა ამისა ყველა პროდუქტს აქვს თავისი შენახვის პირობები. ყველა მაღაზიის მეპატრონე მიცის, თუ როგორ უნდა გაყიდოს თავისი პროდუქცია, რომ არ დაარღვიოს პროდუქტების უნებლობის ხაზით კანონი და რომ მართალი იყოს თავისი თანამოქალაქეების წინაშე, ბოლოს, იმიტომ რომ მოგახსენებათ, ასეთი აფეთქება თუ მოხდა, ეს არ საფრთხე არ ემუქრება ერთ ან ორ ადამიანს, არამედ საქმე გვექნება მასიურ მოწამლებთან, ამ შემთხვევაში ნამდვილად შერწყმებათ მესვეურებს, რომლებმაც არ გაითვალისწინეს ეს და თავისი თანამოქალაქეები გაიმეტეს შექმნილი მდგომარეობისათვის, მასიური მოწამლებისათვის ზაფხულის პერიოდია. ეს განსაკუთრებით მაშინ, როცა ტემპერატურა მაღალია, მაშინ იზრდება ამისი საფრთხე, იქ როცა ღია დახლებზე იყიდება ეს პროდუქტი და მეტი ბუზია, მეტი მწერია ზაფხულის ცხელთებში. თამარ, ეს არ არის პირველი შემთხვევა ამ სასაკლაოს დაჯარიმების. თქვენი სამსახურიდან მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ჩვენ ვიცით, რომ სამჯერ დაჯარიმდა შეპესე ირქა ამ სასაკლაოს, ესე ეწოდება. ეს არის მეოთხე შემთხვევა და თუ თქვენი მხრიდან მოხდა დავშოთ, არ ვიცი კიდევ ამ სისხლის სინჯების აღება, უბრალოდ წყლის სინჯების აღება, შესაძლოა კიდევ, ნუ არ ვიცით ახლა ეს მომავლის საკითხი, შესაძლოა ისევ დაჯარიმდეს. საინტერესოა, რამდენჯერ შეიძლება დაჯარიმდეს კომპანია და რა სითვალისწინებს კანონი? შეიძლება თუ რომ მას ცოტა ხნით შეეზღუდოს წარმოების უფლება მანამდე, ვიდრე დავშოთ იქ რაღაცა გარკვეულ კონკრეტულ საკითხებს არ მოაწესრიგებს, იმის გამო თუნდაც რის გამოც ჯარიმა ეწერება მას?
პირველ რიგში მე სამი შემთხვევა ეს, ანუ შეპესელი ქაო წინ გასულ წლებში ორჯერ არის სახელდადებული ნარჩენების მართვის კოდექსით, ასევე ადმინისტრაციულ სამართლებრივი კოდექსით გათვალისწინებული დარღვევის ჩადენის ფაქტზე. ასევე დღესდღეობითაც რეგულარულად ხდება, ანუ საწარმოს ტერიტორიის დათვალიერება და როგორც კი ანუ მუშა პროცესში ისე მოხდება, ანუ გამოდინება, ანუ ამ ნარჩენების ამ შემთხვევაში მოხდება სინჯების აღება და თუ კი ეს ლაბორატორიული დასკვნის საფუძველზე ასევე გახდება ადმინისტრაციულ სამართა დარღვევის ოქმშედგენი საფუძველი, აუცილებლად მოხდება შესაბამისი ღონისძიებების გატარება. რაც შეეხება მეორე საკითხს, ეხლა რამდენჯერაც მოახდეთ შეპესე დარღვევის ჩადენას, იმდენჯერ მოახდეთ რეაგირებას და კონკრეტულად თუ კი კანონმდებლობა გაითვალისწინებს, ითვალისწინებს იმას, რომ მოხდეს ანუ ამ შემთხვევაში ფუნქციონირების შეწყვეტა საწარმოსი, რა თქმა უნდა გავატარეთ შესანიშნავ ეტაპზე დროებით. კი ბატონო, თუ კანონმდებლობა ანუ მოგცემ რა ეტაპზეც მოგცემ სამი საშუალებას მოხდება, მე იმედი მაქვს რომ შეფასე ამ ყველაფერს გამოასწორებს და გაითვალისწინებს, რომ მაღალი ინტერესიდან გამომდინარე საზოგადოებრივი რისკიდან თუ ჯანმრთელობის მდგომარეობიდან თუ ქალბატონმა კეთილმანმა უკეთ ჩამოგვეყალიბა ყველაფერი, ყველაფერს გამოასწორებს და მსგავს ფაქტებთან აღარ გვექნება შეხება. დიახ, ქალბატონ, სამხრეთის კარიბჭემ გასულ წელსაც დააფიქსირა მსგავსი ფაქტი ფურისხმობ დაკლული ცხოველის სისხლის მდინარეში ჩადინებას. ეს იყო დაახლოებით იგივე პერიოდი იყო ხალხი აგროფუდის მხრიდან, მაშინ დაკლული ცხვრის ხორცი მიედინებოდა მდინარე ფოცხოვში, ამჯერად უკვე შეპესე ირქამ დაარღვია კანონი, ეს ყველაფერი გადავიღეთ ჩვენ. ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც იქ მცხოვრებლები და ადგილობრივები გვიხსნენ, რომ იმ ადგილზე ბავშვები ხშირად ბანაობენ ზაფხულში. ეს რამდენად სახიფათოა ჯანმრთელობისთვის, როდესაც ბავშვები, პატარები, მოზარდები ასეთ მდინარეში, დაბინძურებულ მდინარეში ბანაობენ, რა შეიძლება გამოიწვიოს ამ? რა თქმა უნდა საშიშია და რა თქმა უნდა არ არის სასურველი, მაგრამ როგორც ჩანს არც თუ ისე ხშირად ბანაობდნენ, თორე უფრო სავალალო იქნებოდა შედეგები ავადობის მხრივ, მაჩვენებლის მხრივ გაიზრდებოდა მნიშვნელოვნად. რა თქმა უნდა, ყველანაირი დაავადება შეიძლება გამოიწვიოს ბინძურწყალში ბანაობამ. და რა შეიძლება იყოს ეს დაავადებები, ქალბატონ ქათევა? დიახ, ჩამოგვიწვით, შეიძლება იყოს ელემენტარულად დერმატიტიდან და დაწყებული კანზე გამონაყარი აქვთ ათასნაირი და არიციან საიდან და რატო, შეიძლება ეს იყოს ნაწლავური ინფექციები და შეიძლება კიდე რა ვიცი სხვადასხვა. დიახ, ანუ სასურველია ბავშვები მოერიდან, პირველში სასურველია მდინარე არ დაბინძურდეს და შემდეგ უკვე ის რომ სასურველია ბავშვები მოერიდან. თამარ, საინტერესოა ვიცით, რომ თქვენ მოკვლევა გაქვთ დაწყებული იმასთან დაკავშირებით, თუ აბინძურებს თუ არა მდინარეს ამ შემთხვევაში უკვე ლაპარაკია სისხლით, უბრალოდ რომ გითხრათ რა სამუშაოები მიმდინარეობს, ეს არის თავშეთ ინტენსიური დათვალიერება ადგილის თუ რას გულისხმობს ეს? დიახ, როგორც აღნიშნეთ ახანაც, ხშირად ანუ სისტემატიურად ხდება ტერიტორიის დათვალიერება და როგორც კი ანუ ეს სისხლის სახით გამოდენილი მასა ანუ მდინარეში ჩაედინება, მაშინ მოხდება სინჯების აღება და ლაბორატორიაში გაიგზავნება შესაბამისად შესასწავლად, თუ სრული ოდენობა, კი ბატონო, სრული ოდენობას თუ აღიმატება და რა რაოდენობით იქიდან გამომდინარე რომ მოხდეს ასევე ზიანის დანგარიშება. გასაგებია, ძალიან ხშირია ასეთი შემთხვევები, ანუ თქვენ თუ გაქვთ ბევრჯერ დაფიქსირებული ასეთი ფაქტები, ანუ გულისხმობთ ამ შემთხვევაში სასაკლაოების მხრიდან გარემოს დაბინძურების ფაქტებს, ანუ თქვენი სტატისტიკა კონკრეტულად სასაკლაოებთან დაკავშირებით რაზე მეტყველებს? სასაკლაოებთან დაკავშირებით კონკრეტულად ანუ ხშირი არ არის ესეთი ვთქვათ სტატისტიკა, რომ ვთქვა გამოვლენის, თუმცა მიუხედავად ამისა სისტემატურად ხდება ხოლმე გადამოტმება და თვალიერება. და მინდა გითხრათ, რომ ზოგადად თვითონ საზოგადოებაშიც გარკვეულწილად ცნობიერება მაღლდა
და რა მე მგონი საზოგადოებაც ხედავს რომ იმ მასშტაბის დაბინძურებას არ აქვს ადგილი თქვა ანს გასულწლებში იყო გასულწლებში ეხლა ზოგადად საუბრობ რა მე მგონი ყველა მიცის ეხლა რა რა სიტუაცია იყო იქით თვითმართველობა თავის წილ როს ასრულებს და ბუნკერები თუ ზრუნვაყო მთელი მუნიციპალიტეტის ტერიტორიის ასევე არა მხოლოდ დინარის ნაპირების სოფლებში და იდგა და ძალიან ბევრ ადგილებში და ნუ ეს კიდე ანუ შეცვალა მან მდგომარეობა ანუ საქართველოსიც რომ სამწუხაროდ არის შემთხვევები რომ ზედ გაზნაგვის ურნა ნაგვის ბუნკერი მაგრამ რატომღაც მაინც მიჩვეულები არიან ასე ვთქვათ და ხელოვნურად აქვს ნაგავსაყრელები შექმნილი ანუ შეიცვალა ამ ხრივ ვითარება ანუ შეცვალა რეალურად სურათი ამან საზოგადოების შეფასებებიდან გამომდინარე და ზოგადად მეც ამ საზოგადოების წევრთა და ჩემი დაკვირვებიდან გამომდინარე ნამდვილად არის შეცვლილი სიტუაცია და ძალიან კარგია და მისასალმებელია თუმცა კიდევ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი რა თქმა უნდა არა მხოლოდ ჩვენ დეპარტამენტს თლიანად ნაჩემს მართვის კოდექსით გათვალისწინებული რიგი ღონისძიებები რომლებიც წლების მანძილზე უნდა მოხდეს მათი ძალაში შესვლა და მათი მეშვეობით უკვე სრულყოფილად მოწესრიგდეს ეს ნარჩენების მართვა მთლიან საქართველოს მასშტაბით იქნება გრძელვადიანი პერსპექტივა და ეს ერთ წელიწადში და ორ წელიწადში მერწმუნეთ ვერ მოწესრიგებოდა სრულად და 100%-ით თუ აუჭირდებათ რომ რა თქმა უნდა მე ხალხთან ვეთებავ როგორ ფიქრობთ თქვენ ტემპერატურის მატებასთან ერთად ისეთი ობიექტების კონტროლი როგორც მაგ შემთხვევაში აქცენტი სასაკლაოზე გვაქვს რადგან რამდენიმე დღის წინ მომხდარი ესეთი ფაქტი გვაქვს ჩვენ უნდა გაძლიერდეს თუ არა სახელმწიფოს კონტროლი იგივე გარემოსდაცვის სამსახურიდან ანუ შესაბამისი სახელმწიფო უწყებების მხრიდან როგორ ფიქრობთ თქვენ იცით რა შეასაკმა არსებობს გარკვეული კანონმდებლობა რომლის დამორჩილებაც რომელსაც უნდა დამიმორჩილოთ ყველა ჩვენთაგანი და რომლის გაღმა მოქმედება დანაშაულია ჩვენ მაგალითად ჩვენს ამსახურს მხოლოდ იმისი უფლება აქვს რომ მეთოდური მითითებების ეს რჩევების სახით თუ როგორ უნდა მოიქცენ იმ შემთხვევაში როდესაც არის განსაკუთრებულად ფორსმაჟორული სიტუაცია ზაფხულის სეზონია და მალე ფუჭებად პროდუქტებთან დაკავშირებით როგორ უნდა მოიქცეს გამყიდველი უყიდველი დიასახლისი და სხვა ახლა კანონმდებლობით არ არის გათვალისწინებული რომ ჩვენ შევიდეთ და რაღაცა შემოწმების ან რაღაცა ჯარიმების სახით დიახ, თუმცა რა ის რომ დავშოთ, თუ რაღაცა მიხვიდეთ, მიუთითოთ რეკომენდაცია მისცეთ და თუნდაც ის რომ იგრძნოს იმ კონკრეტულმა ობიექტმა, რომ ვიღაცა უყურებს, აკონტროლებს, რაღაცას უთითებს, ანუ ფიქრობთ, რომ ესეც გარკვეულ როლს ითამაშებს ამ თვალსაზრისით. დიახ, თუ აქტიურდება თქვენი მხრიდან, ასე ვთქვათ, კონტროლის თვალსაზრისით, მას ტემპერატურის მატებასთან ერთად მოკლედ კონტროლი. რა თქმა უნდა, ყველა პერიოდში, ასე ვთქვათ, კონტროლი აქტიური არის. ამ შემთხვევაში გარემოს დაბინძურებას გულისხმობთ, თორემ თქვენ სამსახური ბევრი მიმართულებით მუშაობთ. კი, მესმის და ესე ვერ გამოყოფთ, თითოეულ დარღვევა არის ყველა სამართა დარღვევა, აქედან გამომდინარე გარემოს დაბინძურება იქნება თუ სხვა ტიპის დარღვევები. ყველა დარღვევაზე ვრეაგირებთ, რა თქმა უნდა, კონტროლი არის საკმაოდ მკაცრი და მყისიერი, რაც თავარია კიდევ ჩვენ დეპარტამენტს აქვს ცხელი ხაზი და იმ შემთხვევაში თუ ჩემი სამართლებრივი თანამშრომელი ვთქვათ, ტერიტორიაზე არ იქნება სადაც მოხდა დანაგვიანება, მოქალაქე რომელიც შეესწრება, დიახ, რა თქმა უნდა, ხება გადაავადანობის საჯარო სამსახური ვერ უზრუნყოფს ხა ყოველ კუთხე კუნძულში დააყენოს თავის წარმომადგენელი რათა ეხა მოქალაქემ თავის ცნობიერების ანუ ესე ვთქვათ შესაბამისად თუ დააგდებს ნაგავს იქ იმას უყარავლოს და მოახდინოს რეგიპა აქედან გამომდინარე იმ მოქალაქეებს მიმართავდა ვთხოვ რომ ვისაც აქვთ იმის შეგნება რომ ნარჩენი არ უნდა დაიყაროს ქუჩაში და უნდა მოთავსდეს შესაბამის ტერიტორიაზე თუ ბუნკერებში და ასე შემდეგ დაგვირეკონ გვაცნობონ რომ მოხდა დაბინძურების ფაქტი და აუცილებლად მოახდენთ ჩვენ შესაბამის რეაგირებას საკმაოდ გარჩენდნენ აქტიურები რომ დავუშვათ რეაგირება მოახდინონ ასეთ ფაქტებზე კი მოქალაქეები საკმაოდ აქტიურები არიან
არიან არამხოლოდ ნარჩენების დაყრის კუთხით, არამედ ბევრი სხვა, კი, ჩვენ სფეროში მოქმედ ბევრი სხვა ტიპის დაღვევებთან დაკავშირებით გვაცნობებენ, რასთან დაკავშირებითაც ყოველ შემთხვევაში მოხდება არის მომხდარი დათვალიერება, ბევრ შემთხვევაში გამოვლენილი არის დარღვევა და შედგენილია შესაბამისი მასალები, ზოგ შემთხვევაში არ დასტურდება ეს გამოვლენილი დარღვევები. Тех, как только это время, так кითხოთ, ай ам периодиდან, როცა უკვე ტემპერატურა იმატებს, ყველაზე უფრო ხშირი მომართვიანობა თქვენს პრაქტიკაში, ახალციხეში, რეგიონში, რა ჩივილებით არის ხოლმე გულისხმობთ, ვაფშოთ ай ტემპერატურის მატებასთან ბმაში და კავშირში არსებულ გარკვეულ დაავადებებს. ტემპერატურის მატებასთან დაკავშირებით ხდება გარკვეული დაავადებების ჯგუფი, რომლებიც აქტიურდება, ეს არის ნაწლავური ინფექცია ძირითადად, რომელიც განპირობებულია იმის გამო, რომ პროდუქტები მალე ფუჭებადია, შენახვის წესები არ არის დაცული ან მაღაზიაში, ან ოჯახში და ამის გამო უხდებათ შეწუხება მოსახლეობას და მოკლას. ეს უფრო ძალიან მოზარდები, უფრო პატარები, უფრო ყველა ასაკის. ეხება, მაგრამ ყველაზე დაუცველი ასაკი და ყველაზე მოწყვეტი ასაკი გამოიხსენებათ არის ბავშვები 5 წლამდე და მოხუცები 60 წლისამდე. ეს არის ხალხი, ვისაც განსაკუთრებით უნდა მომეფეროთ და განსაკუთრებით უნდა შევუწყოთ ხელს. დიახ, თამარ, ძალიან დაკითხოთ დინარებთან დაკავშირებით, ჩვენ გასულ წელს გვქონდა გადაცემა, მაშინ თქვენ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და მასალა გვქონდა მომზადებული ჩვენ დინარების დაბინძურების შესახებ და არ ვიცი ეს ორივე შეკითხვა არ არის ერთ პრინციპში ერთმანეთთან კავშირში, მაგრამ ასევე საინტერესოა უშუალოდ ბაზრის ტერიტორიაზე თუ მომხდარა თქვენი მხრიდან გარემოს დაბინძურების გამო დაჯარიმება ის, რაც არ ეხება უკვე შეფესე ირქას. თუ ყოფილა გარემოს დაბინძურების გამო კონკრეტულად ბაზრის, ახალციხის აგრარული ბაზრის ტერიტორია თუ მოქცეულა მოკლედ თქვენი კონტროლში. ამ შემთხვევაში ტერიტორიაზე კი მომხდარა გამოვლენა და არაერთი ფაქტი გამოვლენილა ნარჩენების მართვის კოდექსით გათვალისწინებული დარღვევის ჩადენის ფაქტზე, თუმცა თვითონ ბაზარი არის ყოველ შემთხვევაში მოქალაქეები იყვნენ სამართო დარღვევი პირები და მათ მიმართ ყოველას მიმართ არის შედგენილი შესაბამისი ადმინისტრაციული სამართო დარღვევის აბინძურებდნენ ისინი, აი ეს იყო დავშოთ პროდუქტი რაღაცა, აი და რა იყო თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ კონკრეტულად არ მახსოვს ნამდვილად, თუმცა მუხლის შესაბამისად მუნიციპალურ 1 კილოგრამამდე მუნიციპალურ ნარჩენ გარემოს დანაგვიანება. დიახ, და რა შეიძლება მდინარეებს თუნდაც გასულ წელთან შედარებით რა სურათი გვაქვს ახლა? ჩვენ გასულ წელს აბასთუმაში გადავიღეთ, საშინელი სანახავი იყო ის დაბინძურებული მდინარის კადრები, ლამის წყალი აღარჩანდა, იყო ბევრი ადგილი, ასეთი დაახლოებით 3-4. კი, მოგეხსენებათ, შაშანდა პერიოდი მახსოვს დაემთხვა ზუსტად ეს ტურისტული ანუ სეზონის იწყებოდა თუ მთავრდებოდა. რაც მე მგონი თავდებოდა სექტემბრიში იყო და რაღაცა კუთხით, კი, მე ვფიქრობ იქ საზოგადოება მოიხსენებათ ჩვენთან ამოქალაქენი ხშირად გადიან ბუნებაში, ნუ მირთმევენ იქ, ესე ვთქვათ, პიკნიკებს აწყობენ და აქედან გამომდინარე ბევრს არ აქვს ვთქვათ იმის ცნობიერება, რომ იქ რასაც მირთმევ შემდგომ ნარჩენი არ უნდა დააგდო იქვე და უნდა მოახდინო მისი დასუფთავება. ალბათ ეს ფაქტორიც იყო გამოწეული წლიდან უკვე წელს. აი როგორც მოგახსენეთ, სისტემატურად ვახდეთ ხოლმე კონტროლს, აქედან გამომდინარე იმედი მაქვს, რომ გარკვეულწილად, ну, ჩვენთან ამოქალაქენის ისევ და ისევ მათი ცნობიერებიდან გამომდინარე, აღარ მოახდენენ ამ მდინარის დაბინძურებას. მოცემულ შემთხვევაში ხა იგულს ხმ არამხოლოდ აბასთუმნის მდინარე 4-ე, არამედ ნებისმიერი საქართველოს ტერიტორიაზე არსებული შიდა წყლები, მდინარეები თუ ტბები თუ ასე შემდეგ. დიახ, ქალბატონო კეთევან, გვინდა ძალიან რომ იყოს გარემოს სუფთა და არ იყოს იმის საფრთხე, რომ დავშოთ დაბინძურებული გარემოდან ჯანმრთელობის პრობლემა შეგვექმნას, თუმცა მაინც არის ეს საფრთხეები. რას ურჩევდით მოქალაქეებს, რა უნდა გააკეთონ მათ იმისთვის, რომ აიცილონ თავიდან ჯანმრთელობის პრობლემები?
ალბათ თქვენ ფიქრობთ რომ უნდა ველაპარაკო ახლა აი ამ ზაფხულის სეზონთან დაკავშირებულ მომატებულ დეარიულ დაავადებებთან დაკავშირებით მალე ფუჭებად პროდუქტებთან დაკავშირებით ალბათ გარკვეულად ჰიგიენის ნორმებთან დაკავშირებით და რას მოვერიდოთ რას გირჩევთ რა თქმა უნდა ახლა ზაფხულის სეზონისთვის ნამდვილად ეს ძალიან დიდი ხანია და ცნობილი ფაქტია რომ არ უნდა მივიწვათ კრემიანი ნამწყვარი არ არის საჭირო კრემიანი ნამწყვარი ტორტი და ასე შემდეგ გქონდეს მაიონეზით გაკეთებული პროდუქტები ზეხველობა შეიძლება იყოს მოსარიდებელი ყოველ შემთხვევაში მიღების წინ მაინც უნდა გაუკეთდეს გარკვეული სრულყოფილი თერმული დამუშავება იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად რაღაც დონემდე ამ პროდუქტის სტერილიზაციას იწვევს და გვიცავს იმ დაავადებებისაგან რომლებიც ასე ხშირია ხოლმე და ჩეკება ჰიგიენის ნორმების დაცვას უკვე როცა რაღაცა დაბინძურებული გარემოდან შინშევდივართ ან არ ვიცი იცით რა არის დიდი ხანია ესე ჯანმრთელობის და სოფლიო ურბანიზაცია პირდაპირ მოუწოდებს სოფლიოს სუფთახელებით მოძრაოს იმიტომ რომ ხანი არის ის ადგილი რომელსაც მაქსიმალურად ედება ის ბინძურა რომელიც გარემოშია და ყველაზე ძნელად გადის ესე კი ხელის დაპანა არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ რომელიც შეგვიძლია დავიცვათ თავი მიკრობების აგრესიისაგან დიახ და ამ სწორად ხელის დაპანა დიახ და ამ ბოლოსკენ მინდა წავიდეთ გარკვეულწილად შევაჯამოთ ზოგადად რა საჩვენებს სტატისტიკა თამარ რეგიონში გარემოს დაბინძურების კუთხით ყველაზე ხშირად რა ტიპის პრობლემები ვლინდება და უშუალოდ ეს არის მუნიციპალური საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაჯარიმების ფაქტები ეს არის სამშენებლო ნარჩენებით ანუ რა საჩვენებს თქვენი სტატისტიკა რა შეგიძლიათ გითხრათ ერთგვარად რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი ყველაზე ესე ვთქვათ მომეტებული გასული წლიდან დღემდე არის მუნიციპალური 1 კილოგრამამდე მუნიციპალური ნარჩენის გარემოს დანაგვიანების ფაქტები, თუმცა ასე უკვე აქვს როგორც უკვე მთელი გადაცემა ვსაუბრობდი არის დაბინძურების ფაქტები. ასევე არის სხვა ტიპის სამშენებლო ფეკალური მასებით და ასე შემდეგ. დიახ, თუმცა ხშირია ხოლმე შემთხვევა, როცა გიჭირთ ესე ვთქვათ, ნუ დამნაშავეს ამ შემთხვევაში, სამართალ დაბრუნებამდე მიხვიდეთ. როცა ეს ეხება რაღაცა ბუნებაში გადაყრილ ნარჩენებს. თუ გქონიათ ბოლო დროს დავშოთ რაღაცა თუნდაც დინარის დაბინძურების ფაქტის შემთხვევაში, ის რომ დავშოთ გამოგივლენიათ სამართალ დაბრუნებით, რომ ეს ისეთი ამბავია დაახლოებით, როგორც სისხლის სამართალში ქურდობის საკითხია, როცა ყველაზე რთულია, რომ მიხვიდე იქამდე, ვინც დაარღვია. კი, მქონია ესეთი ფაქტებიც და გამოგვიგონია დამღავით წინა კვირაში თქონდა მაგალითად ნარჩენებს მართვის კოდექსს გათვალისწინებული დარღვევებზე სასამართლო პროცესები და ესე ეტაპი რომ აი მუდმივი პროცესი არის და გვაქვს ხოლმე ნამდვილად. დიახ და ისევ შეპესე იქათი რომ დავასრულოთ თუ ანუ პროცედურა რომ გითხრათ რა ეტაპზია ახლა ეს აქტი შეუდგინეთ მას უკვე ვიცით და ნუ როდის უნდა გადაიხადოს რა ვადა აქვს მას ამისთვის ან ეს საქმე რა ეტაპზია და მოგახსენებთ აქტი გადახდეს რა თქმა უნდა საფუძველი არ არის აქტი შემდგომ უნდა შედგეს ადმინისტრაციულ სამართა დარღვევის ოქმი ადმინისტრაციულ სამართა დარღვევის ოქმის განხილვა მოხდება სასამართლოს მიერ და სასამართლო გადაწყვიტავს უკვე მას ახდელი სახით შეუფარდებს ჯარიმას თუ არ შეუფარდებს და მას შემდეგ ჩავთვლით უკვე ნამდვილად სამართა დარღვევად ჩაითვლება შეპეს ასევე მეორე ფაქტორი არ დაგვაუწყდეს რომ მიმდინარეობს კონტროლი და აუცილებლად მოხდება ლაბორატორიული სინჯების აღება რათა ლაბორატორიაში მოხდეს მისი გამოკვლევა რამდენად ხდება აღნიშნული შეპესეს მიერ მიმდინარის დაბინძურება და ყოველივე აღნიშნულს კიდევ დამატებით გაცნობებ თუ კი დაინტერესდება თქვენი საკითხს მიყვებით ბოლომდე და ვეცდებით რომ თქვენთან ერთად რაღაცნაირად თუ ეს ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა აღმოვხრათ ასეთი ფაქტები. დიდი მადლობა რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. მე შეგახსენებთ რომ კვირის აქცენტის სტუმრები იყვნენ გარემოსათვისი ზედამხედველობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს იურისტი თამარ ლომიძე და ასევე ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი ეპიდემიოლოგი ქეთევან ჯინჭველაძე. ჩვენ საუბრობდით გარემოს დაბინძურების ფაქტებისა და ამის გამო ჯანმრთელობის კუთხით შექმნილი საფრთხეების შესახებ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან, მადლობა რომ გიყურეთ და მადლობა რომ გვისმენთ. ნახვამდის.